მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნებით ახალი ვიდეოთი და დღევანდელი ვიდეო იქნება ედგარის 1000 თასზე აქაჩვის მცდელობის ვიდეო. მოდი დაწყებითანვე გავხსნათ სტარდროპი. როგორც ხედავთ, დიდი არაფერი არ გამოვიდა და დავიწყოთ თამაში. ამავე ვიდეოში შეიძლება გავაკეთო აქაუნტის განხილვა, ან შეიძლება დაიყოს ეს ვიდეო ორ ნაწილად, რომელსაც ცალ-ცალკე უყურებთ. დავარქით პირდაპირ შეტევაზე, გადავაგდე ბურთი. როგორც ხედავთ, მიჭედავს ცოტათი. ამას ეხლა გავიტან. ერთი გოლი, 1-0-ს ვიგებთ. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, დალაიქება და ისეთი ფორმალური რაღაცეები. რადგან დამიხმაროთ არხის განვითარებაში. მინდა რომ შემოგთავაზოთ ძალიან ნორმალური და ხარისხიანი ვიდეოები, ამისათვის მჭირდება თქვენი დახმარება და გამოიწერეთ არხი, მოკლედ. როგორც ხედავთ, ისევ ძალიან მიჭედავს ინტერნეტი ჩემო ძვირფასო მაყურებლებო და მივდივართ შეტევაზე. რა თქმა უნდა, აქ ვერ მოვიგებდი, იმიტომ რომ ორი დემეჯ დილერი იყო, მაგრამ იმიტომ გადავხვდი, რომ სუპერია მეგრობებინა. როგორც ხედავთ, მე არ ვარ ტიპიური ედგარის ფანი და მეინი. აქ ეხლა არის შანსი, რომ გადავა და დებილობა ვქენი. თქმა უნდა, ეხლა მე აქ არ შევიდოდი. ობიუსია და სუპერი დავხარჯე. შეიძლება ზემე და ხმამაღლა გესმოდეს ჩემი ხმა, იმიტომ რომ ძალიან ახლოს მაქვს მიკროფონი მოტანილი სახესთან და ვღრიალებ, მოკლედ რო ვთქვათ. რა თქმა უნდა, აქ შევუტევ და გავიქცევი, ვერ მოვესწარი. კარგი ქაუნთერი გააკეთა გრიფმა ახლა. რესპექტი, გული. ვერქით. აქ ვეცდები რომ გადავრჩე, მაგრამ ნამდვილად რთული იქნება, იმიტომ რომ ნიტა ძალიან ნაგლი ბრავლერია და არც ისე მარტივი გადასარჩენად, როგორც ხედავთ მოვხტი. და დიდად შანსი არც მქონდა მეჩაპში. რატომღაც AFK-ში გადავიდა ჩვენი ენდერი? მე მგონი მთელი თამაში არ თამაშობს. მე თურმე თამაშობს, მაგრამ მე ვერ გამიგია. რა თქმა უნდა, დავახტი თავზე და მოვკვდი, რანაირად მოვკვდი? ეს თამაში საერთოდ წაგებულია. და ვარაუდი გამართლებულია. ნახეთ როგორ მიჭედავს. კარგით. უკვე დავხარჯე რა, დავკარგე თასები და პრაქტიკულად მეორე თამაშია. მინუსებში არ წავსულვარ, მაგრამ მაინც ის არის ცუდი, რომ თასი დამიკარგა. კი, დავბრუნდი. Do this if I wanted to. ბექიშით. შევდივართ, სავარაუდოდ ძალიან მარტივი გოლი იქნება, მაგრამ არ იქნება, იმიტომ რომ კიკის თავი ნერვებს იმიშლის და მკლავს. აქ გავაფეიკე, აქაც მატყლუ და ხა მე მოვკვდები. რატო გავიადე, ვერ გავიგე, მაგრამ ვერ გავქნათ. ახლა სავარაუდოდ დემიანი გაიტანს, ყველა გაიტანა. ესენი არის კლაუნები, როგორც ხედავთ. აა! შენ არ კი, როგორც ხედავთ, ჯერჯერობით ჩემი ედგარი ფოში კარგად არ მიდის. და ვნახოთ რა გამომივა. აი მაინდა-მაინც მე რატო გამომიკიდა ეს თავი ისევ და მოხსნა ტარა. ისე ტარა არ არის, არის ძალიან ნერვების მომშლელი ბრავლერი ჩემთვის და ალბათ კიდე ბევრისთვის. ეს ახლა ტიკმა თავი დატო და მე ვყვდები. გადავუხტეთ ტარას და მიდი, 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 ეხა აქეთ კლესი და წინა მოვკალი. კარგი მომენტი მქონდა, მაგრამ ვერ გამოვიყენე. წარმოიდგინეთ, ეხლა მანდ მეორე ის რომ მქონოდა, მეორე სტარი, რას ვუზამდი მაგათ. პატარა ტრიკშოტი და ტარა შეშინება. მედი აიმუშავა და მაინც გაგვიტანეს გოლი. ახ, ალბათ ამ თამაშის ყველაზე მაგარი მოთამაშე გახდება ჩვენი საყვარელი ტიკი, რომელმაც შეგვჭამა მთელი გუნდი. გადავრჩი? არა, კი, კაია. კიდევ არის შანსი მოგების. მინდა რომ გამოვიყენოთ. და არ ვითამაშოთ დებილები და გოლ, ვაიმე! რა გოლი! კარგი, ეხლა ჭკვიანური თამაში გვმართავს, რადგან არ მინდა ეხლა ნამდვილად წავაგო ის ხევი, რომელიც წინაღამ გადავარჩინე და არა! აქ მე ვერაფერს ვერ ვიზამდი, იმიტომ რომ სუპერი არ მქონდა. არაფერი არ მქონდა, ბოდიშით ხალხო. ანდერდოგი იყო და ამიტომ ვერც შემეწინააღმდეგებით იმაში, რომ რამე დავაშავე და ვერაფერი არ მიქნია. ვის თავად? კარგით. შევიდეთ შოუდაუნში, იმედია ეხლა მაინც ვითამაშებ ნორმალურად, იმდენად ნორმალურად, რომ მინიმუმ ტოპ ორში გავიდე. და ჩემ ქაუნთერებს დიდად ვებხედა. ეხლა უნდა დავხვედი. რატომღაც ეხლა ძალიან სიამოვნებს თამაში, იმიტომ რომ ეს ხალხი დებილები არიან. ჰეი, გაჯედი არ იცი. სიამოვნებია. ეს მოხდა. ჩემი აზრით ამ მოთამაშეებს გონიათ რომ როდესაც არიან დიდები ზომაში, იქნებიან დიდები სიძლიერეშიც, მაგრამ ასე არ არის, მინდა რომ ყველამ გაიგოთ. თქმა უნდა, არ გადავუხტები. ეს ბის სტარი არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ნებისმიერი პროჟექტორის დაყრის მერე გაქვს დიდი სროლა მის ვიქით, მაგრამ არ არის. და ეხა პირველი ადგილი და რამდენ შანსზე ვართ? 926 თასი. დაიწყო მეორე თამაში შოუდაუნის, ჯერჯერობით ძალიან კარგად მივდივართ. Brawl Ball-ისგან განსხვავებით და არ ვიცი Brawl Ball-ში ეგრე ცუდად რატო ვითამაშე. დავდგები და ეხა შევუტევ პრიმოს. რა თქმა უნდა ვიღადავე პრიმოს არ შევუტევ, იმიტომ რომ სადისტი არა ვარ, უი სადისტი ვყოფილვარ. გადავხტი, გავიქეცი, გთხოვ, გთხოვ, არ მომკლა. რა თქმა უნდა, ეხა მე ისევ გავიქცევი. დაგიბრუნდით. რაღაცა შეცდომა იყო იქ, რაღაცა ხმები ისმოდა და ამოვჭერი ის მონაკვეთი. ამიტომ ბოდიშით შექმნილი დისკომფორტისთვის, როგორც ხედავთ, თამაში წავაგე, იმიტომ რომ სტუ და პრიმო არ მომეშვა. მართალია არ იყვნენ გუნდი, მაგრამ ერთად შემოვიდნენ და ნამდვილად არ მქონდა იქ მე შანსი. კი, ავიღებ თავი ქუბებს და წავალ პირდაპირ შუაში. რატომღაც ძალიან დუბლი ვაკეთებ და რატომ მე ვიცი. გავიგებ ამას. დამიჭირა. აქ გავიქეცი, ნამდვილად მიჭირდება ეს. ახლა კადრში. აქ ისე კარგია მომიშვება, ძალიან კარგად ვიცი. მაგრამ თვითონ თამაში ვერაფერს ვერ მიზავს. მოდი რა. აბა რა. კიდევ ერთი ტიტი ჩემგან. არასდროს არ აიღებთ ჯუჯუს არის. მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კვდებით და მაგას სიცოცხლის გინდათ ეს ამბობ, აი, მაგალითად ასე. აა! თუ გადავრჩები. მაიმე, რა ქრაჩი? ეს ძალიან მეგრია, როგორც ზეგან ვთქვი. Here comes the money. გამარჯობა. ნახვამდის. გამარჯობა. ნახვამდის. როგორც ხედავთ, კარგი თამაში ვითამაშე და კარგმა თამაშმა გამოიღო შედეგი. ეხლა ვართ 935 თასზე და სავარაუდოდ პირველი ნაწილის მიზანი იქნება 975 ან 950. მეორე ნაწილში კიდე შემოგთავაზებთ დანარჩენი თასების აკაჩუას და რიკოს აკაჩუას მე მგონი 800 თასზე. ვითომ ვითიმეროთ, მოვატყუოთ. თქმა უნდა შეიძლება თვითონაც მატყუებს. მაგრამ ხო ვიცი, ეს ამბობ. მაგრამ გამიხეული აქვს და არ მომკვდია. დავიცე. Be cool. არა! დაზე არის დასანერფი, იმიტომ რომ გაშეშების მერე შანსი არ აქვს არავის, თუ გინდა იყოს შელი ჰაიპერით, იმიტომ რომ იმდენად დიდი დრო აქვს ქანის ბაზს, რომ ვინც არ უნდა იყოს, სულ 99-იანი ის იყო, რა ქვია, ფრენკი, მეორეს უკვე სავსებს და იმას გესვის. იმიტომ დანერფეთ ბაზი. როგორც ხედავთ, რეიჯ ბრეიკია. და მარტო მისახვდრე რეიჯ ბრეიკია. არ მინდა ის. ხო, მომკლავ და გავქცევ, იმიტომ რომ ეს არასწორი ნამდვილად მომკლავს. ვიცი რომ მომკლავს. და ეს ტიპი ნამდვილად დებილია, იმიტომ რომ რას აკეთებ, როდესაც ჰაიპერი იცი რომ აქვს, იცი რომ აქვს კიდევ რაღაცები და გახადა ფერას უნდა გიტომა, აბა რა. Hello. Hello. Hey. აი, მან რა უნდა ქნა. აა, გადიქით. აი, გადიქით მოდის ვინც ხარ. როგორც მიხვდით, დანერფდა, იმიტომ რომ აქ შანსი არ ქონდა და ავედით 959 თასზე. სავარაუდოდ ეს ვიდეო იქნება 20 სუთიანი და ამიტომ ვაპირებ, რომ დიდი დროც აღარ დავხარჯო. კარქი, კარქი მომიგო. ნამდვილად არ შევაკლავ თავს მაგ ბატონს. მე ამათ აქ ავიღებ. აჰე, Wi-Fi და აა, კაია, მაგარი ინტერნეტი მაქვს, როგორც ხედავთ, იდეალური. ეხა დამახტება კიტი თავზე, მაგრამ გადახტა, რა დებილია. ფენგს რატომღაც ძალიან მოუნდა გაძლიერება. მოდი ავიღებ ამას. და ვესვი ფენგს. I can do this if I wanted to. Don't be salty. აი. მე მაშინ წავედი ძმა არ მინდა. მასეც არ მინდა. აა, ნამდვილად არხეული მაქვს. კარგით. ეს იყო უფასო მოგება კიტისთვის, რაღაც ფენგისთვის, იმიტომ რომ კიტი მე დამახტა და თავიც მოიკლა მაგ დებილმა მაგან. მე მგონი მოვასწრებთ ერთ თამაშსაც და დაგემშვიდობებით. რა თქმა უნდა, ისევ მიჭედავს ინტერნეტი, გეგონება ჩემი მტერია და მამა მოუკალი. ნახე, არ იღებს. აიღე! ეს იმენა. გაუმსახურდებელი წაგება, იმიტომ რომ ჩემი ინტერნეტი მღალატობს. როგორც ხედავთ, წეგონი. ორზე იყო ინტერნეტი და რანაირად როდესაც აქ ოთხზე იჭერს, მეღადავება თამაში, მეღადავება ინტერნეტი, მეღადავება სუპერსელი, მეღადავებით თქვენ, ყველა მეღადავებით, რა ვიყო, რომ გაგამწაროთ. მოკლედ სავარაუდოდ ლადო რამხელა DPS-ი აქვს, ამ არ ასწორს ამას. მოდი დღევანდელ ვიდეოს აქ დავასრულებ, არ მინდა უფრო მეტი თასების დაკარგვა. გისურვებთ გრძელ დღეს, ღამეს, არ ვიცი როდის უყურებთ ამ ვიდეოს, მაგრამ გემშვიდობებით, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, დალაიქება და ზარის გააქტიურება. ნახვამდის.